თბილისში გამწვანების აქცია გრძელდება პატრიარქის კურთხევით დღეს უნივერსიტეტის მაღლივ კორპუსთან 62 სკოლის მოსწავლეებმა 500-ზე ხედარგეს. ბავშვებმა კიპარისის ნეკერჩხლის ფიჭვის საცხვისა და მუხის ნერგები დათესეს. მაღლივის მიმდებარე ტერიტორიაზე მალე 150,000 კვადრატული მეტრის ფართობი გამოიყოფა, სადაც ტყის მასივი გაშენდება. გამწვანების აქცია საპატრიარქოსა და ქალაქ თბილისის მერიის ერთობლივი პროექტის ფარგლებში ტარდება. Акция არის ჩვენი თქვათ საპატრიარქოს ქალაქის მენეს ინიციატივის გაგრძელება. Როგორც მოგხსენიათ, სტუდენტები იყვნენ ჩართული ამ აქციაში, ახალგაზრდობა დღეს უკვე სკოლის მოსწავლეები ჩაერთნენ. ჩვენაც მხოლოდ მიესალმებით, დღეს იყო კიდე 500 ენერგი და უახლოესი 10 დღის განმავლობაში კიდე გაგრძელდება ეს მონაზრები. ეს პროექტი აკურთხა საქართველოს პატრიარქმა და ძალიან კარგია თუ ამას გავაკეთეთ, უფრო მასშტაბურ ხასიათს თუ მიიღებს ეს პროექტი და თითოეულ დარგული ხე კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია თბილისის ბუნების გალამაზებაში და დავეხმარებით საქართველოს ბუნებას.